აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ორგანიზებით ზუგდიდში მცხოვრებ აფხაზეთიდან დროებით დევნილებს დიომედი აფხაზეთის პოლიკლინიკაში უფასო სამედიცინო მომსახურება გაეწიათ. 100-ზე მეტ ბენეფიციარს 10-მდე სხვადასხვა პროფილის თბილისის წამყვანი კლინიკის მაღალკვალიფიციური ექიმ-სპეციალისტის კონსულტაცია და სხვადასხვა დიაგნოსტიკური კვლევები უფასოდ ჩაუტარდათ. ასევე ექიმის დანიშნულების შესაბამისად საჭირო მედიკამენტები უსასყიდლოდ გადაეცათ. მორიგი გასვლითი პროგრამა გვაქვს ქალაქ ზუგდიდში, ჩვენი პოლიკლინიკის გამოყენებით. ჩამოყვანილი გვყავს შესანიშნავი სპეციალისტები, არის მრავალმხრივი გამოკვლევები, რომლებიც დღეს უფასოდ კვლევებს ჩაუტარებენ ჩვენ დევნილ მოსახლეობას. მსგავსი აქციები ხშირად იმართება ჩვენს მიერ, მომავალი წლიდან კიდევ უფრო ვეცდებით, რომ უფრო მეტად და უფრო ხშირად ჩავატაროთ მსგავსი პროგრამები სხვადასხვა ლოკაციებზე. დევნილთა პოლიკლინიკაში ჩატარდა უფასო აქცია, რომელიც განხორციელდა ჯანდაცვის სამინისტროს მხარდაჭერით. სტუმრად იმყოფებიან წამყვანი სპეციალისტები თბილისიდან. აქტიურობა ძალიან მაღალია და თითოეული დევნილისათვის მნიშვნელოვანია ესეთი უფასო აქციები. დევნილებისთვის განსაკუთრებით აუცილებელია ხშირად თუ იქნება ასეთი დახმარებები. ვიყავი თერაპევტთან, თვალის ექიმთან, ეხოსკოპიასთან და რა ვიცი, კმაყოფილი ვარ ძალიან.